საღამოშიდობის ობიექტივი განაგზავს მაუწყებლობას პირდაპირ ეთერში თქვენს მთ ღამის სტუდიას თამთაროგავასთან და ანიკიკნაძესთან ერთად. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს, ტელემაყურებელსა და რადიო მსმენელს და წარმოგიდგენ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარს, საქართველოს პატრიოტთა ალიანსის აღმასრულებელი მდივანი გოჩა თევდორაძე გახლავთ. დღეს ღამის სტუდიის სტუმარი და ბატონ გოჩასთან ერთად ვისაუბრებთ 50 წუთის განმავლობაში ყველა მნიშვნელოვან თემაზე. მოგესალმებით ბატონ გოჩა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს და რადიო მსმენელს. ბატონო გოჩა, ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებიდან 10 დღე გავიდა დაახლოებით, ვიცით უკვე ძირითადი მონახაზი, სად გამართება მეორე ტური, რა შედეგები დადო მართველმა პარტიამ, ქართულმა ოცნებამ, სად აჯობა მას ნაციონალურმა მოძრაობამ, რა პოლიტიკურ პროცესთან გვაქვს საქმე, ამაზე მინდა დავიწყოთ საუბარი, იმიტომ რომ მეორე ტურამდე არც თუ ისე ბევრი დრო დარჩა და პოლიტიკური სცენარი, რასაც თქვენ პატრიოტთა ალიანსი დიდი ხანია საუბრობს, ძალიან ცხადი გახდა. ხო, ანუ აღარაფერი თითქმის დასამალი არ არის და ამას კომენტარებშიც ხედავთ ერთი თუ მეორე პარტიის შეფასებებში. რა პოლიტიკური სურათი გვაქვს ამ დროისთვის? საკრებულოებისა და ნაციონალურმა მოძრაობამ მოუგო ქართულ ოცნებას და აქვს უმრავლესობა ქალაქები, სადაც მნიშვნელოვანი უპირატესობა მოიპოვა ნაციონალური მოძრაობის მერობის კანდიდატებმა და შემდეგ ვნახეთ აქცია ნაციონალური მოძრაობის, სადაც ვერ იტყოდით, რომ ამ პარტიას შეეძლო მართ ველი ძალისთვის გაეწია ასეთი წინააღმდეგობა, იმავე ქალაქში ზუგდიდის აქციას გულისხმობ. ცოტა ბევრი რამ ვიკითხე, მაგრამ საერთო სურათი რომ დავხატოთ მაყურებელს, ყველაფერ ამაზე საუბარი არ გაქვს, დიდ დროს საგვართმევს. მინდა გითხრათ, რომ აი თავშივე რომ მარტივად აღნიშნოთ ხელისუფლების გადაბარების პროცესთან გვაქვს ჩვენ საქმე ახლა. რეალურად ეს ნებსით ხდება უნებლიეთ რა ფორმით არის, როგორ ეს სხვა არის, მაგრამ რეალურად ვხედავთ ხელისუფლების გადაბარების პროცესს. ჩვენ დავინახეთ და უკვე წლებია ვხედავთ იმას და ვამბობთ, რომ ქართული ოცნება არ არსებობს ნაციონალური მოძრაობის გარეშე, ქართული ოცნებას არ შეუძლია ქვეყნის მართვაში თავისთავად შეინარჩუნოს, თუ ნაციონალური მოძრაობა არ ეყოლება მთავარი ოპონენტის რეჟიმში. იმიტომ რომ დღეს, აი მიუხედავად იმისა, რომ 9 წელია გასული უკვე ქართული ოცნების მმართველობიდან, ჩვენ ხედავთ, რომ ქართულ ოცნებას ერთადერთი რაც შეუძლია ოპონენტების რეჟიმში ოპოზიციასთან თქვას, ეს არის, რომ აი ჯერ იმდენი ბოროტება არ ჩაუდენია, რაც ნაციონალურმა მოძრაობამ ჩაიდინა ამ ქვეყანაში, ქვეყნის თუ ამ ქვეყნის მოსახლეობის წინაშე. და ამით იმართლებს თავს და გვეუბნება ყოველთვის, რომ მართალია მე ცუდი პოლიტიკური ძალა ვარ, მაგრამ ჩემზე უარესია ნაციონალური მოძრაობა და თუ მე არ მომცემ თქმას, ნაციონალური მოძრაობა მოვა სათავეში. ახთენს ყველა ქმედებით და ამ რიტორიკით პოლარიზებას არჩევნებისას და აი ამ პოლარიზებულ არჩევნებში ტოტალურ გაყალბებასთან ერთად აღწევს იმას, რა შედეგიც დღეს გვაქვს და რა რეალობის წინაშეც ვდგავართ. ეს არის გამოძახილი სწორედ იმისა, რაც მივიღეთ რიგ ქალაქებსა და რაიონებში, ფაქტობრივად ყველა თვითმართველ ქალაქში და ზოგადად 20 მუნიციპალიტეტში მერის არჩევნებთან თუ საკრებულოს არჩევნებთან დაკავშირებით. რაოდენობრივად ამ მრჩეველთა რაოდენობის მიხედვით თუ დავაჯამებთ, როგორ სურათს მივიღებთ, ხო, თბილისი, ქუთაისი, ბათუმი, ზუგდიდი, პირველი ოთხეული პრაქტიკულად, ხო, ქალაქებს ქუთაისი, ბათუმი და თბილისი ყოველ შემთხვევაში მოსახლეობის და ამ მრჩევლის მიხედვით პირველი სამეული არის. შეიძლება ითქვას თუ არა, რომ ნახევარ საქართველოში აი ეს სცენარი გაითამაშა ქართულმა ოცნებამ? რაზეც თქვენ საუბრობთ, ხელისუფლების გადაბარების გენერალური რეპეტიცია? კი ბატონო, არსებითი მნიშვნელობა ალბათ არ ექნებოდა, ყველა რაიონს, ყველა მუნიციპალიტეტს თავის მნიშვნელობა აქვს, მაგრამ უფრო დიდ მნიშვნელობას იძენს თავისთავად ცხადია თბილისში როგორი შედეგი არჩევნების, ბათუმში, ქუთაისში, ზუგდიდში, ფოთში, რუსთავში, თვითმართველ ქალაქებში, შემდეგ უკვე თუ გადავალთ სამხარეო ცენტრებში, ოზურგეთი, მცხეთა, ვთქვათ ახალციხე და ასე შემდეგ, როცა მივდივართ და თუ დავაკვირდებით ახლა ამ დინამიკას, ჩვენ ხედავთ, რომ მეორე ტურია ყველგან ქართული ოცნება, როგორც დღემდე აკეთებდა ხმებით მანიპულირებას, ახდენდა და აყალბებდა არჩევნებს, ტოტალურად აყალბებდა ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ. მაგრამ ძნელია, როდესაც აყალბებ არჩევნებს ისე, რომ შენც უნდა მოიმატო ხმა და ოპონირების რეჟიმში და მთავარ პოლიტიკური ძალად, თავად ოპოზიციურ პოლიტიკურ ძალად გინდა დატო ნაციონალური მოძრაობა, ესე იგი მასაც უნდა დაუმატო ხმები და ამ ხმის დამატების პროცესში, როცა ხარ
და ამ პროცესს მართავ თითქოს თლად მართვადი ეს პროცესი ვერ არის ყოველ შემთხვევაში ესეთ სკრუპულოზური სიზუსტით და ამიტომ გამოვიდა რომ რიგ რაიონებში ზუგდიდში მაგალითად ქუთაისში და ბევრ კიდე სხვადასხვა მუნიციპალიტეტში ქართულმა ოცნებამ პირველი ტური წააგო ნაციონალურ მოძრაობასთან. მან თვითონ ეს ხმების მანიპულირებით დავის ნათელი დასტური. ეხლა თქვენ აი მიტინგზე ხალხის გამოყვანასთან დაკავშირებით საუბრობდით. ზუგდიდის მიტინგმაც ეს აჩვენა, ხო? დაახლოებით 24000 ხმა უწერია ნაციონალურ მოძრაობას და ჩვენ ხედავთ რომ 1000 კაცს არ არის მიტინგზე, ხო? ეს არ ხდება. სამეგრელოში დაახლოებით 100000 ხმა როცა აქვს თითქოს აღებული ნაციონალურ მოძრაობას და ამ დროს სამეგრელოში და ზუგდიდში ატარებ მიტინგს. იქ არ მოდის 1%-იც, 1%-იც არ მოდის მიტინგზე იმ შენი მხარდამჭერისა, რომელიც ნაჩვენებია საარჩევნო ბიულეტენებში. ეს თავისთავად ცხადია, ნიშნავს იმას, რომ სიყალბეა ეს ყველაფერი. ეს არის გაყალბებული არჩევნები. პრემიერმა თქვა, უმატებენ ნაციონალურ მოძრაობას ბატონო. კი ბატონო, ეს ჩვენ ახლა ჩვენ საუბრობთ ამაზე უკვე წლებია, რომ ეს ასე ხდება, რომ ტოტალურად აყალბებენ არჩევნებს, აყალბებენ პირველ რიგში პატრიოტთა ალიანსის წინააღმდეგ გამარჩევნებს და ამის ნათელი დასტური უფრო 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები იყო. ჩვენ ნახეთ, რომ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების წინ აი თუ მე მინდა შეგახსენოთ, ახლა სულ რაღაც 10-12 დღით ადრე საქართველოს პატრიოტთა ალიანსმა გამართა მასშტაბური აქცია თავისუფლების მოედანზე და პრაქტიკულად სავსე იყო თავისუფლების მოედანი. 53000 კაცზე მეტი იყო თავისუფლების მოედანზე და ჩვენ თითქმის იმდენი ხმა დაგვიწერეს სულ. აღმოჩნდა რა, რომ ხუთზე კაცი, ვინ ჩვენი მომხრე იყო და ვინ ჩვენ ხმას გვაძლევდა, ყველა თურმე მოვიდა მიტინგზე ხულოში, რომ ვიღაც იყო მხარდამჭერი ლაგოდეხში, ჩხოროწყუში, წალენჯიხაში, ყველა მესტია ამროლაური ონი, ყველა ეს ხალხი ჩამოვიდა ჩვენი მხარდამჭერი, მეტი აღარავინ დარჩა სახლში, არავინ დარჩენილა. არც შიშორებში აშინა ვინმე, არც ჯანმრთელობის პრობლემა ჰქონდათ, არც ფინანსური პრობლემა, დროის თვალსაზრისითაც ესე თავისუფლები იყვნენ იმ დღეს, რომ ყველა მოვიდა ჩვენს მიტინგზე და მეტი არ დარჩა ჩვენი ამომრჩეველი. ეს ხო სიყალბეა, თავისთავად ცხადია. ლოგიკურად, რაც მიტინგზე მოყავს ადამიანი არანაკლებ 10ჯერ მეტს ხმას იღებს. ეს მინდოდა მეკითხა, ბატონო გოჩა, კონტექსტიდან გამომდინარე მინდოდა მეკითხა, თქვენ შემთხვევაში ქართულმა ოცნებამ გითხრა, რომ რამდენი ადამიანიც იყო აქციაზე, ზუსტად იმდენი პროცენტი მიიღო საქართველოს პატრიოტთა ალიანსმა 2020 წლის სამეგრელოს შემთხვევაში. ნაციონალურ მოძრაობაზე გვეუბნებიან, აი ჩვენთან პირდაპირ ეთერშიც გადაცემებშიც, რომ ნაციონალურ მოძრაობას იმაზე მეტი ადამიანი აძლევს ხმას, ვიდრე აქციებზე გამოდიან, იმიტომ რომ მათ არ უნდა დღიად გამოჩნდნენ საზოგადოების წინაშე და თუკი თქვენ შემთხვევაში ამ სურათს ვიღებთ, მაშინ როგორ უნდა ვიფიქროთ ნაციონალურ მოძრაობასთან დაკავშირებით და ზოგადადაც თქვენ იცით არჩევნები პირდაპირ კავშირში არის თუ არა აქციაზე გამომსვლელი ადამიანების რაოდენობა საბოლოო შედეგში, რომელსაც დებს რომელიმე არჩევნების შემდგომ ესა თუ ის კონკრეტული პარტია. ეს დაკავშირება ხდება თუ არა პარტიასთან? რა თქმა უნდა, ეს კავშირი არსებობს. მე არ მინდა ვთქვა, რომ რაღაც პირდაპირ პროპორციული კავშირი არსებობს მიტინგზე გამომსვლელსა და თავად ხმის მომცემ ამომრჩეველ შორის, მაგრამ არაფრით არ შეიძლება. საერთოდ აზრს მოკლებულია იმის მტკიცება, რომ სადღაც რომელიღაც მხარეში მყავდეს 100000 ამომრჩეველი და ამ მხარეში ჩემს მიერ ძალზედ ჩემთვის აქტუალურ საკითხზე და თითქოს და ქვეყნისთვის აქტუალურ საკითხზე ჩატარებული მიტინგის დროს მისი 100%-იც არ მომდიოდეს და 200-ზე გაყოფილი 90% მომდიოდეს, ვთქვათ, ამ აქციაზე და თან თუ იმასაც გავითვალისწინებთ, რომ იქ ავტობუსები, მიკროავტობუსები, ეს ძალიან ძალზედ ბევრი იყო და თბილისიდან ჩასული, იმერეთიდან ჩასული მხარდამჭერი იმ 667 კაცს პირობებზე ვამბობ, მე ბევრი ვთქვა, რომ 200-300 კაცს მაინც იყო ჩასული არა სამეგრელოს რეგიონში მაცხოვრებელი. ესე იგი ფაქტობრივად არც არავინ გამოსულა ამ მიტინგზე, ხო? ამის გათენ დასტური იქნება, მე მინდა ეხლა აი ამ თემაზე დავასრულო კიდეც. აი ზეგარი აქცია, ხო? თქვენ იცით, თბილისში ტარდება ეს. თქვენ ნახავთ, რომ იმ თითქმის 900 მილიონიან ამომრჩეველთან შედარებით, რომელიც დაუწერეს ამ არჩევნებზე ნაციონალურ მოძრაობას, იმის 100%-იც იქ ფაქტობრივად მოსული არ იქნება
რომელ მიასეძია საუბარი, კაცო, არ იქნება, ძალზე ცოტა იქნება. ანუ ორი გიჩავარდნა იქნება ნაციონალური მოძრაობის, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს ბევრჯერ დაანონსებული მასშტაბური აქცია, მე თვითონაც უკმაყოფილო ლიდერები, აი იგივე ბედიელის ნაციონალურ მოძრაობას 14 ოქტომბერს. ეს ახლა აკვა ძალზე კარგი არ არის, მაგრამ მე მინდა გითხრათ და აი საზოგადოებას უბრალოდ გავახსენო და თუ პარალელებს გავავლებთ, ნათელი არის ამის აღქმა, ძალზე მარტივია. საქართველოს პატრიოტთა ალიანსის გარდა მე ბოლო წლებში, ბოლო 10 წლეულის მანძილზე დაახლოებით არ მინახავს პოლიტიკური ძალა, რომელსაც შეუძლია 10000 და 20000 და ესე 50000 კაცს გამოყვანა სტაბილურად ესეთ მინდა, აი თქვენ დაფიქრდით, აბა თუ გინახავთ, რომ როდესმე 10000 ან მეტი ადამიანი ყოფილიყო ნაციონალური მოძრაობის თუ ნაციონალური მოძრაობისა და მასთან დაკავშირებული პოლიტიკური ძალების შეხვედრა. ეს საინტერესო ბატონო გოჩა, რას ნიშნავს პარტიისათვის, როდესაც ყავშენ სტაბილური მომხრე, რომელიც გამოდის აქციაზე და ეს აქცია არის მასშტაბური და არა მცირე. ეს ნიშნავს იმას, რომ დიდი გაქვს ხარდაჭერა, შენს იდეებს იზიარებს ამომრჩევლის დიდი ნაწილი, შენს მიმართ აქვს, შენ და მე აქვთ რწმენა, თვლიან რომ შენ მართალ საქმეს აკეთებ ამ ქვეყნისთვის, თვლიან რომ ამ ქვეყნის სიდუხჭირიდან გამოყვანაც და მათი მდგომარეობის გაუმჯობესებაც მხოლოდ ამ პოლიტიკურ ძალას საქართველოს პატრიოტთა ალიანსს შეუძლია, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ გვაქვს ბანკიერი საარჩევნო სისტემა, სამწუხაროდ ჩვენ ჯერ კიდევ ხელისუფლება ში ყავს ქართული ოცნება, რომელმაც ზუსტად ყველა რაც მიიღო მემკვიდრეობით, ვთქვათ, მანკიერი ნაციონალური მოძრაობიდან, ყველაფერი შეისწორცა, გაითავისა, მოირგო თავის თავზე, ზოგი მაგალითად აი გაყალბების მექანიზმები უფრო დახვეწა, დახვეწა იმ კუთხით, ვამბობ, შეიძლება ეს მოხრილი კი არ გახადა უფრო. ძალზე უხეშად აკეთებს ამას, პირდაპირ წერს, თორემ მოხნილად როცა აკეთებ აყალბებ არჩევნებს, აი აყალბებს არჩევნებს, ხო, ქართული ოცნება. შეიძლება აყალბებდი არჩევნებს და ისე რომ ეს შეუიარაღებელი თვალი ცოტა ძნელად დასანახი იყოს. მაგრამ ქართული ოცნება როგორც აყალბებს არჩევნებს, ამას არ ქვია მოხნილად გაყალბება. როდესაც ბიულეტენებს საარჩევნო ოქმების თვითონ ოქმებს 1000-ზე მეტი ოქმი 3700 ურნიდან ამარჩევნებზე და 2000-ზე მეტი ოქმი წინა საპარლამენტო არჩევნების დროს დაუბალანსებელია, რაც პირდაპირ მეტყველებს არჩევნების გაყალბებაზე. როდესაც ასეთი სიტუაცია გაქვს, თავისთავად ცხადია მოკლედ ამას ვერ აკეთებ, აბა ხლა დავაკვირდეთ ჩვენ რა სიტუაციასთან აგვაქვს საქმე. გამოდის ქართული ოცნება და ამბობს, რომ ეს ტექნიკური, ეს რაღაც ტექნიკური ხარვეზიაო. რომელ ტექნიკურ ხარვეზია საუბარი? ტექნიკური ხარვეზი შეიძლება მომივიდეს 100 ოქში, 200 ოქში ერთი და არა ყოველ მეათე ოქში თუ ყოველ მეხუთე ოქში. 30% მესამე ოქში. რას ვზარებ თქოს თბილისში 39% ოქმებისა არის დაუბალანსებელი და დაუბალანსებელი ოქმი რას ნიშნავს? თუ მეტობით არის, ნახეთ მეტობაზე როცა ვსაუბრობთ, მოვიდა 700 ამომრჩეველი ვთქვათ უბანზე და ვამბობთ რომ ეს 700 ხმა გადანაწილდა სხვადასხვა პარტიებზე და დავწერეთ ეს ხმები და აღმოჩნდა რომ დავაჯამეთ ამ პარტიების მიღებული ხმები და არის 740, 760, ესე იგი 60 ხმა ვიღაცას მივაწერეთ ისე რომ საერთოდ არ მოსულა ამომრჩეველი, ხო? ასეთი პირდაპირ ბათილად უნდა იქნეს ცნობილი ასეთი უბანი, მაგრამ ამას ქართული ოცნება არ აკეთებს, გვეუბნება რომ ეს ყარვეზია. შეიძლება უბანი გადავთვალოთ და ვნახოთ რა მდგომარეობაა შიგნით, როდესაც ნაკლებობით აგვაქვს ასეთი შემთხვევა, როდესაც აი მოვიდა 700 ამომრჩეველი ვამბობთ, მაგრამ ხმების რაოდენობა რომელიც აიღეს სხვადასხვა პოლიტიკურმა ძალებმა ჯამში არ შეადგენს 700-ს და უფრო ნაკლებია. ამ დროს შეიძლება სხვაგვარად ვიმუშავოთ, მაგრამ ეს რაზე მეტყველებს, იცით, აი ეს ნაკლებობა ძირითადად ოცნების პირობებში განპირობებულია იმ ეგრეთ წოდებული კარუსელებით, სხვადასხვა ფორმის კარუსელებით. როდესაც ერთ საარჩევნო უბანზე შეხყავთ, ანუ ერთი ადამიანი შეხყავთ საარჩევნო უბანზე, როდესაც ეგრეთ წოდებული სომხური კარუსელი მოქმედებს, წინასწარ შემოხაზულ ბიულეტენებს აძლევენ ადამიანებს და აღმოჩნდება რომ ზოგი ამ ბიულეტენს საერთოდ შეიძლება წაიღოს. წინასწარ შევსებული ოქმი იყო, ხო? გახსოვს ამარჩევნების წინასწარ და კომისიის თავმჯდომარე რა ამბობდა? ნუ ამქენი თუ ახლა ისეთი რიცხვები კი არ ჩაგვიწერიაო, კაცო, ხელი მოვაწერეთ და ხელი მოვაწერეთ და ბეჯეთ დავასრულოთ. მეთქი არაფერი გვიქნა, რიცხვები კი არ ჩაგვიწერია შეგვიმოთ. აი ეს იყო გამართლება, ამიტომ
ჩვენ ვხედავთ, რომ არჩევნები ტოტალურად ყალიბდება, ხელისუფლებას სურს, რომ ნაციონალურ მოძრაობას და თავის თავს დაუწეროს ეს ხმები, შემდეგ ეს უკვე 3700 უბანზე რომ ხდება და თან იქ ჩარეული ამ პროცესში 17 სხვადასხვა კომისიის წევრი, ამას თვალყურს ადევნებს სხვადასხვა დამკვირვებლები, ძნელია ეს მოზომო, მოქნეული და მოზომილი ცოტა ერთმანეთთან შესაბამისობაში ვერ მოდის და ზოგჯერ გამოუდის ისე, რომ ნაციონალურ მოძრაობას რომ ფიქრობს, რომ 150-200 ხმა უნდა დაუმატოს, გამოდის, რომ 240 დაემატა და იმ 40-ით ნაციონალურ მოძრაობამ უკვე ქართულ ოცნებასაც აჯობა. სხვაგვარად ლოგიკას ვერ ვიპოვით ალბათ, იმიტომ რომ აი რომ გავახსენოთ მაყურებელს ხომ, მთავარი ოპოზიციური პარტია ასე მოიხსენებს ხომ ქართულ ოცნება ნაციონალურ მოძრაობას, ეს არის მისი არჩევანი. კონკურენტი იყო მამუკა მდინარაძე, ხშირად იძახდა, ამბობდა ხოლმე, რომ მთავარი კონკურენტი 2020 წელს საპარლამენტო არჩევნების დროს იყო ნაციონალური მოძრაობა მკვლელების ფაშისტების სისხლიანი ცხრა. ეს ხო, ეს დესერტად დააყოლებდნენ ხოლმე, მაგრამ ნახეთ ამ დაიმაყურებელმაც რომ გაიხსენოს კარგად, როგორ წარმოუდგენია ნებისმიერ ასე ვთქვათ პოლიტიკურად გათვითცნობიერებულ პერსონას, ხო, ადამიანს, რომ ოპოზიციური, მთავარი ოპოზიციური პარტიის ლიდერს აკავებენ, ნიკამელიას მაგალითად, და არათუ რუსთაველის გამზირი არივსება, წინა პერიმეტრის პარლამენტის წინ არივსება, ხო? ანუ ადამიანებს არ აქვთ ამ პარტიის მიმართ სოლიდარობა, განცდა, მათთან ერთად არ უნდა იბრძოლონ სამართლიანობისთვის, ხომ? ხო, ასე გამოდის. წარმოუდგენელია პარტიამ ზუგდიდში, თქვენ როგორც გქვით, ხო, 24000-მდე ხმა აიღოს და 1000-მდე ადამიანიც ვერ შეკრიბოს. მაშინ როდესაც ზუგდიდელები ხომ არ ყავდათ, კაცო, თელი სამეგრელო. არა, ეს ზუგდიდელები უფრო მეტად იმატებს, რომ არჩევნების მეორე ტურია, ხო, პირიქით, უკან ხო არ მიდის რაღაცა. გამარჯვებისთვის ბრძოლა, რაღაცა ბოლომდე მიყვანა, პოლიტიკური მუხტა არ არსებობს წესი. არცეც ამძალებს, არც ქართულ ოცნებას, არც ნაციონალურ მოძრაობას ამის მიათედი არ ყავს მხარდამჭერი, რა პროცენტებსაც ისინი იწერენ. უბრალოდ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებით, ამ გაყალბებით, მოქმებზე მანიპულირებით, კარუსელებით, ძალადობით, მოსყიდვით, აი ამით ყველაფრით ქართული ოცნება ამ შედეგს წერს, თორემ მასაც არ შეუძლია ქართულ ოცნებას ყვალრომ დაჭირდეს, ხომ ხელისუფლებაშია, ხომ ამბობს, რომ 800000 ხმაზე მეტი აიღო, 800000 ხმა, ხო? და 100000 არ მიტინგი გააკეთო, ვერ შეძლებს. მიუხედავად იმისა, რომ მას შეუძლია უბზანოს ხვალ ბაღებს, სკოლებს და ასე შემდეგ, საჯარო სამსახურის კიდევ უნდა გაუკეთო, რა თქმა უნდა, ყველა ხელისუფლება აკეთებს ამას და ქართული ოცნება მით უმეტეს უფრო ტლანქათამას აკეთებს, მაგრამ მიუხედავად ამისა ვერ გადის იმ ნიშნულებზე, რომელსაც ვთქვათ პატრიოტთა ალიანსი. უბრალოდ ძალზედ ჩვენ ამ აქციას როცა ვაკეთებდით, რეალურად აქ ხომ რაღაც ისეთი თანხების დახარჯვაზე არ იყო საუბარი, ვიღაც ადამიანებს ფულს ხო არ უხდიდით ამის მოყვანაში, აქციაზე მოყვანაში, ჩვენ პრობლემას ვასახელებდით და ამ პრობლემას გავაკეთეთ სიუჟეტი. ხედავდით ჩვენ, რომ ნაციონალურ მოძრაობის დროს არაერთხელ გაგვიგია ხომ ფულის დარიგება, ასეთ ფაქტებით. კი, ამას ყველა პირდაპირ ეთერში საუბრობდნენ ჩვენი გამოკითხვისთვის ნაციონალური მოძრაობის აქციიდან, ვინ რამდენი ლარი მიიღო იმისთვის, რომ რუსთაველის განძზე მდგარიყო და ამის გამო მე ჩვენს Facebook გვერდზე იყო შემოტევა მთელი პარტიის ხარდამჭერების ბოტების ტროლების, როგორც ხდება ხოლმე. მიუხედავად ამისა 5-ჯერ, 10-ჯერ, 20-ჯერ და 30-ჯერ მეტი ადამიანი გინახავთ საქართველოს პატრიოტთა ალიანსის მიერ ორგანიზ ბატონო, თქვენ საუბრობდით არჩევნებზე გამოვლენილ ხარვეზებზე, რომელიც ხარვეზებზე უფრო მეტია და ხშირ შემთხვევაში დანაშაულიც, მაგრამ უნდა გკითხოთ, აი რიგ გარეშე საპარლამენტო არჩევნებს ითხოვს პატრიოტთა ალიანსი და თითქმის არც ერთი ოპოზიციური პარტია არ უერთდება, თითქმის არც ერთი არ უერთდება ამ მოთხოვნას. საარჩევნო კანონმდებლობაზე უნდა გკითხოთ, ამ პარტიებმა პარლამენტში დაუჭირეს მხარი ხომ კანონს, რომელიც აღმოჩნდა და თვითონაც დაარწმუნდნენ, რომ არის მხოლოდ კოსმეტიკური, იმიტომ რომ იცვლებებმა, რაც კანონის ძალით ამოქმედდა ამ არჩევნებზე, მათ შორის ცესკოს თავმჯდომარის დედაკომპლექტების წესი, არ გაამართლა, რეალური შედეგი არ გამოიღო და ყველაფერი დარჩა ისე, როგორც იყო. ეს იყო მხოლოდ კოსმეტიკა. რატომ არ არის ამ პარტიების ინტერესში რიგ გარეშე არჩევნები? იმის მიუხედავად, რომ მათ ძალიან კარგად იციან, რომ თავიანთი პარლამენტში შეცვლით, ამ კონკრეტულ კანონპროექტზე მხარდაჭერით, ვერაფერი შეცვალეს. და უკეთესი საარჩევნო გარემო ჩვენ ვერ მივიღეთ. ვერც უკეთესი შედეგი და ვერც უკეთესი რეალობა. ეხლა ჩვენ რა რეალობის წინაშე ვართ, ნახეთ. რეალურად იმ ოპოზიციურ ძალებს, რომლებიც აი ნაციონალურ მოძრაობასთან იყვნენ დაკავშირებული და თავად ნაციონალურ მოძრაობას, არ სურდა არავითარი ვადამდელი არჩევნები. არ სურდა.
აქ როგორი იყო ახლა პოლიტიკური სპექტრი? თქვენ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებისკენ დავბრუნდით ახლა ჩვენ და როგორი იყო პოლიტიკური სპექტრი? არსებობდა ქართული ოცნება და ქართული ოცნების შექმნილი გირჩი და ეს მოქალაქეებად წოდებული ელისაშვილის პარტია და არსებობდა მადლობას უხდის ნაციონალური მოძრაობა მასთან დაკავშირებული პარტიებით ცალკე მესამე ძალად იდგა საქართველოს პატრიოტთა ალიანსი. ჩვენ ვნახეთ, რომ ორივე აი ამ ხარის ინტერესში შედიოდა, როგორმე პატრიოტთა ალიანსი ყოფილიყო განადგურებული და ესენი ყოფილიყვნენ შეხმაშები. ეს პროცესებიდან? კოტიშვა, ეს თავისთავად ცხადი, ეს იყო უმთავრესი მიზანი და ამ მიზნის კენ მოახერხეს თუ ვერ მოახერხეს? გარკვეულწილად მოახერხეს, სულად ამას ვერ მოახერხებენ და ჩვენ ამას დრო გვაჩვენებს ახლა და სულ მცირე ხანში, როდესაც პატრიოტთა ალიანსი თავის სამოქმედო გეგმას გამოაცხადებს, დაინახავთ, რომ ჩვენ ისევ მძლავრ პოლიტიკურ ძალად ვართ დარჩენილი, ისევ მრავალრიცხოვანია ჩვენი მხარდამჭერი აუდიტორია და ჩვენ აი ამ მოსახლეობასთან ერთად, ვისაც მართლაც რეალურად რაც სულ ქვეყანაში რაიმე შეცვლა, რომ პოლიტიკურ ველზე პატრიოტთა ალიანსმა შეინარჩუნოს ის თამასა, რომელიც ჰქონდა მას დაარსების დღიდან აქამდე, ვიდრე გათიშვას დაიწყებდნენ ორი პოლარიზებული. ჩვენ ახლა გარკვეულწილად ვაკვირდებით ამ პროცესებს, გვინდა რომ საზოგადოებამ სრულად დაინახოს ორივე სახე: ნაციონალური მოძრაობის, მასთან დაკავშირებული პარტიების და ქართული ოცნების. და ამის შემდეგ თავისთავად ცხადია, იქნება ისევ მარტომასშტაბიანი მიტინგებიც, რომელიც არაერთხელ მოუწევია საქართველოს პატრიოტთა ალიანსს და სხვა ბევრი ისეთი სიახლე ჩვენთან შეთავაზებული, ვთქვათ, რომელიც გაჟღერებასაც მე დღეს არ გავაკეთებ, სულ ამოდენიმე ხანში აქცია ახსენეთ ამ პოლიტიკურ გარემოში, სადაც ძალიან მარტივია იარლიყების მიკერება და გვახსოვს ჩვენ ხომ დოსიეს სკანდალური, ვითომ სკანდალური ფურცლები, სადაც არაფერი არ ეწერა რეალური და არც რაიმე დოკუმენტს წარმოადგენდა ეს ფურცლები. არ ფიქრობთ, რომ არსებობს საფრთხე, რომ აქციის გამართვის შემთხვევაში ერთი ან მეორე მხარე აუცილებლად გამოიყენებს ამას, როგორც ერთი ან მეორე მხარის მხარდამჭერ აქციად? ანუ ქართული ოცნებისთვის ეს შეიძლება ჩაითვალოს ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერ აქციად, ნაციონალური მოძრაობისთვის ქართული ოცნების მხარდამჭერ აქციად. მე ვიცი, რომ პატრიოტთა ალიანსი დამოუკიდებელი პოლიტიკური პარტიაა და დამოუკიდებელი პოლიტიკური მოთამაშე, მაგრამ ვიცი ასევე საინფორმაციო ომის საკითხები და ნახეთ რა მასშტაბებზე გადის ეს პროცესი საქართველოში. პრაქტიკულად ყველაფერი ფეისბუქის ბოტებზეა დამოკიდებული. ეს მისმე თქვენი, ჩვენ მართლაც მოხდა ისე, რომ აი 2018 წელს საპრეზიდენტო არჩევნების დროს პატრიოტთა ალიანსმა გადაწყვიტა არჩევნების მეორე ტურის ბედი. პატრიოტთა ალიანსის მიერ ორგანიზებული 100,000-იანი აქცია იყო გადამწყვეტი სწორედ იმისა, რომ ქართული ოცნების კანდიდატი დღეს ქვეყნის პრეზიდენტად იყოს შეიძლება. აბა, აღიარებდა ყველა. და ჩვენ მაშინაც რომ იცოდეთ თქვენ ჩვენ მხარი დაუჭირეთ პირველ რიგში ქვეყანას, დავაზღვიეთ ის საფრთხე, რომ არ მომრუნებულიყო ისევ ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი და აქედან არ დაწყებულიყო ნაციონალური მოძრაობის აღზევება, რაც ქართულმა ოცნებამ დაუშვა ნაციონალური მოძრაობის კანდიდატის მეორე ტურში გაყვანით. და თავისთავად ცხადია, ჩვენ გვინდა არ გვინდა, როგორც არ უნდა ვისაუბროთ ახლა, ამან ქართული ოცნების წისქვილზე დაასხა წყალი და ეს გამოვიდა ქართული ოცნების მხარდამჭერი აქცია. თავისთავად ცხადია, როდესაც მისმა კანდიდატმა გამოიმარჯვა ამ არჩევნებში. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ საქართველოს პატრიოტთა ალიანსი მართლაც თვლის და ჩვენი ყველა მიზანდასახულობა აიგება იმაზე, რომ როგორმე ქართული ოცნებაც და ნაციონალური მოძრაობაც მოვაცილოთ ქვეყნის მართლობას. ჩვენი მიზანი ეს არის. ამიტომ ძალზედ სიფრთხილით ვეკიდებით ახლა ამ პროცესებს ჩვენ აი ამ მეორე ტურის წინ. ამიტომაც ვამბობთ, რომ დავაკვირდებით მოვლენების განვითარებას, ვნახოთ რა იქნება, როგორ იქნება. გვინდა რომ საზოგადოებამ სრულად დაინახოს ქართული ოცნების სახეც და ნაციონალური მოძრაობის სახეც და ჩვენ სამოქმედო გეგმას ამის შემდეგ გამოვაცხადებთ. არ არის გამორიცხული, რომ ცოტა მოვლენებს დავასრულოთ და უფრო ადრე მოხდეს ეს. მე მინდა დავასრულო ეს თემა. წინა კითხვა იყო თქვენი იმასთან დაკავშირებით, რომ ხედავთ, რომ იმ პარტიებს რომ რაღაც არ სურთ, ადამიანები არჩევნები თუ სურთ, როგორ არის. მინდა გითხრათ, რომ მართალი ბრძანდებით, არცეც აი იმ ხარეს ვადამდელი არჩევნების ჩატარების სურვილი არ ქონდა. ვადამდელი არჩევნების ჩატარების სურვილი რომ ქონოდა ნაციონალურ მოძრაობას ან მასთან დაკავშირებულ პოლიტიკურ ძალებს, მათ ძალიან კარგად ესმით კანონში რა წერია. კანონი ითვალისწინებს იმას, რომ თუ საქართველოს პარლამენტის წევრთა რიცხოვნობა 100-ზე ნაკლებია, მაშინ
ეს პარლამენტი არ არის ლეგიტიმური და ბევრი ფაქტორისა გამო, იმიტომ რომ ეს პარლამენტი ვერ ღებულობს კონსტიტუციაში ცვლილებას, ქვეყნის უზენაეს კანონს ვერ ცვლის. ეს პარლამენტი საერთაშორისო ხელშეკრულებების რატიფიკაციას, დენონსირებას ვერ აკეთებს. ასეთი პარლამენტი ვერ დებს საერთაშორისო ხელშეკრულებას ისეთ საკითხებთან, რომელიც ტერიტორიებს ეკუთვნის და სასაზღვრო საკითხებთან დაკავშირებით. ესე იგი, პარალიზებულია ასეთი პარლამენტი, არაქმედი თუნარიანია და ამიტომ უნდა ჩატარდეს ვადამდელი არჩევნები ასეთ შემთხვევაში. და სწორედ ასეთ ფაქტთან გვექნებოდა ჩვენ საქმე, თუ ის ოპოზიციური ფრთა, ნაციონალური მოძრაობა თუ მასთან დაკავშირებული პარტიები პრინციპულობას შეინარჩუნებდნენ და რაც გამოაცხადეს, რომ არ სურს ამ გაყალბებული არჩევნებით მოსულ პარლამენტში ვიმუშაოთ ამ პრინციპებს თუ ბოლომდე შეინარჩუნებდნენ. მაგრამ ჩვენ ვხედავდით იმას, რომ არ იყვნენ ეს ზალები მოწადინებული იმისათვის, რომ როგორღაც ჩატარებულიყო ქვეყანაში ვადამდელი არჩევნები. მათი მიზანი ქართული ოცნების და მათი მიზანი იყო როგორმე პატრიოტთა ალიანსი მოეცილებინათ ამ პარლამენტიდან და ამიტომ ჩვენ როდესაც თქვით რომ არჩევნები გაყალბდა და დავწერეთ განცხადება გალბატონმა ირემაინაშვილმა, ბატონმა გიორგი ლომიამ, მე ჩვენი განცხადებები მიუხედავად იმისა რომ ერთი კვირის შემდეგ დაიწერა უფრო მეტის კიდევ ვიდრე ნაციონალური მოძრაობის და მასთან დაკავშირებული პარტიის წევრებით დაკომპლექტებული პარლამენტის მიუხედავად ამისა, ჩვენ უფლებამოსილება მოგვიხსნეს სასწრაფო წრესით, პროცედურების დარღვევით, კანონის დარღვევით, ყველაფრით. და მათი უფლებამოსილების შეწყვეტის საკითხი არც განიხილეს ფაქტობრივად 6 თვის მანძილზე, რითაც კონსტიტუციაც დაარღვიეს. შემდეგ კიდე არ შეუწყვიტეს ეს უფლებამოსილება და იმ დონეზე რომ აი გვეუნებიან, რომ მერე რა კონსტიტუცია რომ დავარღვიეთ. ამით დავაზვიეთ ის, რომ პარლამენტი შევინარჩუნეთ ჩვენ და ეს ქვეყნის დემოკრატიას წააგდგენო. სტაბილიზაცია. რა წააგდგენო ხალხო ქვეყნის დემოკრატიას? კანონმდებლობს არ აინტერესებს, რომ კონსტიტუცია იყოს. ქვეყნის დემოკრატიული პროცესი უწყობს ხელს. ეს თავისთავად ხადი არ უწყობს ხელს, მაგრამ რაც გვჭირდება, იმას ვაკეთებთ. ამას გვეუბნებიან, ამიტომ არავინას არ უნდა უკვირდეს, რომ როდესაც ქართული ოცნება კონსტიტუციას, ქვეყნის უზენაეს კანონს არ დაგიდებს, ამის შემდეგ რომ ის არჩევნებს გააყალბებს. რომ ტოტალურად გააყალბებს ამარჩევნებს, არათუ გააყალბება ყოველთვის არსებობდა. მეტნაკლებად 30 წელია ჩვენ ყველა ხელისუფლებისგან ხედავთ არჩევნების გააყალბებას, მაგრამ ამან ქართული ოცნების ხელში ისეთი მასშტაბები შეიძინა 2016-ში, 20-ში, 21-ში, რომ ეს უკვე მოუთმენელია. ეს არ შეიძლება, ეს ახლოსაც არ არის უკვე იმ რეალობასთან, რასაც საქართველოს მოსახლეობის ნება ქვია. სულ სხვა საქართველოს მოსახლეობის არჩევანი, სულ სხვა რეალობას აჩვენებს უკვე საარჩევნო მანიპულაციებით ქართული ოცნება ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად. არავით არის სურვილი იმ პარტიებს არ ჰქონდათ და ვადამდელი არჩევნებისა რომ ვამბობთ მე, ეს განპირობებული კიდე სხვა ბევრი ფაქტორით იყო. ელისაშვილი და მისი პარტია როდესმე ისე პარლამენტში მოხვდებოდა ვერა. გირჩიც ვერ მოხვდებოდა პარლამენტში. არავით არ სურვილი არ ჰქონდა ლენოს ვადამდელი არჩევნების ჩატარების, რადგან უკვე დეპუტატი იყო ის ორი ადამიანი, ვისაც სურდა რომ როგორღაც აი ეს იმუნიტეტი შეეძინათ და მათ მიმართ მანდატებს ებღაუჭებიან ოპოზიციური პარტიები. მანდატებს რო ებღაუჭებოდნენ ხოჩანდა, თორე მიშელის დოკუმენტი თავშივე პრაჩობილი რატომ იყო, იცით? 4 პუნქტიანი დოკუმენტი იყო, რომელ დოკუმენტზეც იქვე აი ჩვენ თუ მივყვებით ახლა ამნისტიის შესახებ კანონი, იყო ერთი პუნქტი ხო ამ დოკუმენტის. ამნისტიასთან დაკავშირებით ორივე მხარე სხვადასხვა საუბრობდა უკვე. იცით, ჩვენ რატომ უნდა მივყვეთ ხელმომწერი პარტიები აღარ მიყვნენ მაგ დოკუმენტს? ხო და არა, ორი გამიზნე პრაჩობილი იყო, მაგრამ საქმეში თითქოს ეს დოკუმენტი აიღეს საფუძვლად იმისათვის, რომ შესულიყვნენ როგორღაც პარლამენტში. გამართლება მოეძებნათ თავისთავად მიეცათ, თორემ დღეს ახლა აი სტრატეგია აღმაშენებლის სახელით წოდებული პარტია, რომელსაც საერთოდ ეს არჩევნები არ ჩაუტარები, არც ჰქონდა სურვილი. არავით არის სურვილი არ ჰქონდა ქართული ოცნებისთვის, თქვა ხმაწაერთვია თვითონ მიიღო. როგორმე მოწადინებული იყვნენ იმაზე, რომ 53%-ზე მეტი დაეწერა ქართული ოცნებას თავისთავისთვის. რადგან არ გამხდარიყო საფუძველი ეს ვადამდელი არჩევნების ჩატარება. რატომ იყო ბატონო გოჩა, როგორც მართველი პარტიის თავმჯდომარემ თქვა, ორი კრიმინალი გარეთ გამოვიდა და ესეც რაღაც დიდი საქმეა როგორც ჩანს ქართული ოცნებისათვის, რომ შეიწყალეს ნიკამელია და გიორგი რურო ასეთი განცხადება გააკეთა. მან ზუსტად არჩევნებზე უნდა კითხოთ ბატონო გოჩა, თქვენ ამბობთ და ყველა საუბრობს ამაზე, რომ აი ეს დაუბალანსებელი ოქმები, შეუჯამებელი ოქმები, ეს არ არის მექანიკური შეცდომები და ეს მიუთითებს რომ არჩევნები ყალდება.
ჩვენ მანამდე მოვისმინეთ საერთაშორისო დამკვირვებლების მიერ გაკეთებული განცხადებები ზეწოლაზე, ადმინისტრაციულ რესურსზე, მოსყიდვაზე და ყველა იმ ძიმე ფაქტზე, რომელსაც ხელისუფლება იყენებს არჩევნების გაყალბებისათვის, მაგრამ ქართულ ოცნებას ყოველთვის აქვს ხოლმე არგუმენტად ის, რომ აი საერთაშორისო საზოგადოებამ არალეგიტიმურად არცნო არჩევნები და თქვა, რომ არჩევნების დღე იყო კონკურენტული. როდესაც ამდენ დარღვევაზე, ამდენ ძიმენაბიძზე საუბრობთ, კიდევ რა კრიტერიუმები არის დასაკმაყოფილებელი იმისათვის, რომ არჩევნების ლეგიტიმურობა არიცნოს და ჩაითვალოს გაყალბებულად ოფიციალურად? ეხლა ცოტა განსხვავებული სიტუაცია გვაქვს ჩვენ, უფრო სწორად რადიკალურად განსხვავებული სიტუაცია. ამ 2021 წლის თვითმმართველობის არჩევნების წინასწარი შეჯამების და დასკვნები, რაც გაკეთდა ვთქვათ ეუთოს ოდირის მიერ და განსაკუთრებით ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადებას, თუ მივადევნებთ თვალს, იქ ნათლად არის ნათქვამი, რომ ეს არჩევნები ხასიათდებოდა ისევ და ისევ, რასაც ადრეც ამბობდნენ, ამომრჩევლის მოსყიდვით, ზეწოლით ამომრჩეველზე, წაშლილი იყო ზღვარი პოლიტიკურ პარტიასა და სახელმწიფოს შორის და მხედველობაში იყო თავისთავად ცხადია მართველი პოლიტიკური პარტია, ქართული ოცნება, ჭარბი ძალაუფლება საარჩევნო ადმინისტრაციებში, ადმინისტრაციული რესურსის ბოროტად გამოყენება, ყველაფერი ეს ნახსენები იყო თითქოს წინა არჩევნების დროსაც. მაგრამ აქ ხაზგასმით იყო ნათქვამი, რომ სახელმწიფო დეპარტამენტი გულდასმით დააკვირდება არჩევნების მეორე ტურს და მეორე ტურშიც თუ იგივე განმეორდება, ეს ნიშნავს იმას, რომ ქვეყანაში დემოკრატიული პროცესი მოკვდა საერთოდო, ქვეყანა დემოკრატიულად აღარ ვითარდება. როდესაც ამას წერს სახელმწიფო დეპარტამენტი, ეს თავისთავად ცხადია ნიშნავს, ესე იგი გვეუბნება, რომ მეორე ტური თუ ასევე წარიმართა როგორც პირველი ტური, ეს ნიშნავს, რომ დემოკრატია ქვეყანაში მოკვდა. ესე იგი პირველი ტურიც როგორც ჩავატარეთ, ესიც იმის მანიშნებელი იყო, რომ დემოკრატია მოკლეს ხო საქართველოში. დემოკრატიული პროცესი აღარ არის, სამართლიანობა აღარ არის, სასამართლო სისტემაზე საუბარიც არ შეიძლება, თუნდაც იმის გამო, რომ აი პატრიოტთა ალიანსს, როდესაც უკანონოდ კომისიის წევრი წაართვეს და ჩვენ საკონსტიტუციო სასამართლოში გავასაჩივრეთ ეს საკითხი, საკონსტიტუციო სასამართლოს ერთვიანი ვადა აქვს საარჩევნო საკითხებთან დაკავშირებული დავის განხილვის. თითქოს განიხილა ეს საკითხი საკონსტიტუციო სასამართლომ და გადაწყვეტილება დღესაც არ გამოუტანია. არ არსებობს ასეთი გადაწყვეტილება, არ გამოაქვს, იმიტომ რომ თუ გამოიტანა გადაწყვეტილება და რაღაც სამართლიანობის პრეტენზია უნდა ჰქონდეს იმ გადაწყვეტილებას, მაშინ უნდა თქვას, რომ ქართულმა ოცნებამ უკანონოდ წაგვართვა ჩვენ კომისიის წევრი და თავად მიისაკუთრა. თუ არა და მაშინ რა უნდა გამოვიდეს, რომ არასამართლიანი გადაწყვეტილება გამოიტანა და შეიძლება ეს საერთაშორისო თანამეგობრობის კრიტიკის საგანი გახდეს ის გადაწყვეტილება. ამიტომ თავს იკავებს ასეთი გადაწყვეტილების გამოტანისგან, ისევ კანონს არღვევს, ისევ ჯიბის სასამართლოა, ისევ მართული სასამართლოა ქვეყანაში, როდესაც სამართალი არ არსებობს, არჩევნები ტოტალურად ყალბდება და ყავს ისეთი ხელისუფლება, რომელსაც არავითარი პოზიტიური ნაბიჯის გადადგმა არ უნდა არც ქვეყნის ეკონომიკური განვითარებისთვის, არც სოციალური პრობლემების მოგვარებისთვის და არამცდარ არც ერთ ნაბიჯს არ დგამს ტერიტორიაზე. არც უნდა და მე მგონი არც იცის როგორ უნდა დააკეთოს. არც ცოდნა აქვს ამისი. თავისთავად ცხადია და როდესაც ყველაფერი ამ პროცესთან აგვაქვს ჩვენ საქმე, რაღაც აუცილებლად უნდა გაკეთდეს იმისათვის, როგორმე რომ ეს ხელისუფლება მართველობიდან წავიდეს. მაგრამ ამავდროულად ჩვენ მეორე საკითხი უნდა დავაზღვიოთ, უნდა წავიდეს ეს ხელისუფლება და მასთან ერთად ამ პოლიტიკურ სივრცეს უნდა გაერიდოს ნაციონალური მოძრაობაც. ნაციონალური მოძრაობაც, რომელზეც ახლა როცა ამბობენ, რომ თუ ქართული ოცნება არა, მაშინ ნაციონალური მოძრაობა მოდის სათავეში. თუ ოდნავ მაინც სამართლიანად, ოდნავ მაინც ობიექტურად ჩვენ არჩევნებს ვატარებთ, დამერწმუნეთ, არ არსებობს საზოგადოებაში ის განწყობა, რომ ნაციონალურ მოძრაობას ყავდეს 50%. ესეც ხო ქართული ოცნების შემოთავაზებული რიტორიკა, რომელსაც საზოგადოების დიდი ნაწილი უნდა აყვეს ისევ ხელის. რა თქმა უნდა, ეს ქართული ოცნების სურვილია, ქართული ოცნებას მისთვის სასურველი უნდა რეალობა დაჩვენოს და ამიტომ ხდება ეს ყველაფერი. მაგრამ მე აი ისევ და ისევ თქვენ კარგ თემაზე დასვით კითხვა, საერთაშორისო თანამეგობრობის შეფასებები და მეც გითხარით სახელმწიფო დეპარტამენტის შეფასება. სახელმწიფო დეპარტამენტი და სხვა სადამკვირვებლო მისიებიც ალბათ აკვირდებიან მეორე ტურს არჩევნებისას, მეორე ტურს დამერწმუნეთ, რომ
გარჩევნების მეორე ტურის შემდეგ შეფასებები იქნება უფრო მწვავე, არ გაუტარებენ ამ პირველ ტურში აი ესეთ მახინჯის სისტემით, აი ესეთი მანიპულირებით, ესეთი ძალადობით, მოსყიდვით ჩატარებულ არჩევნებს, რომელიც უკვე უხსენეს და უთხრეს, მაგრამ რადგან წინ მეორე ტურებია, საბოლოო დასკვნისგან ჯერ თავშეკავება მოხდა, ვერც იქნებოდა საბოლოო დასკვნა, თავისთავად ცხადია და დამერწმუნეთ, რომ ეს შეფასებები იქნება ძალზედ მკაცრი. თუმცა ქართველი არჩევნების ჩატარებული პირველი ტური მეორე ტურის კანონიერებაზე როგორ გვაძლევს რაღაც დაკვირვების შესაძლებლობას? არა, იქ უკვე ითქვა, რომ თუ მეორე ტურიც იმს გავს მეთოდებით ჩატარდა, რაზეც პირველი ტური, ეს ნიშნავს, რომ დემოკრატია ქვეყანაში არ არისო. ესე იგი, პირველი ტური როგორიც იყო, აი მხოლოდ პირველი ტური რო ქონოდა და მეორე ტური არ არსებობდეს კანონმდებლობით, თავისთავად ცხადია იგივე დასკვნა გაკეთდებოდა, ეს ისე ჩატარებული არჩევნები იყო, რომ არ არსებობს ქვეყანაში დემოკრატია, უკვე და ყარია დემოკრატია და ქვეყანა სამართლიანი, სასამართლო არ გვაქვს და არაფერი. აი თუ დააკვირდებით თქვენ უბნების გახსნასთან დაკავშირებით, ახლიდან გადათვლასთან დაკავშირებით, სასამართლოს არც ერთი სარჩელი არ დაუკმაყოფილებია, მაშინ როდესაც სადაც დაჭირდა ოცნებას თვითონ, აი კლათ ისეთ უხერხულ მდგომარეობაში რომ აღმოჩნდა ზუგდიდში, მოუმატა ხმები და ამის შემდეგ როდესაც ამ დამატებული ხმებით აღმოჩნდა, რომ ნაციონალური მოძრაობა მოდიოდა საკრებულოშიც ერთპიროვნულ მმართველობაში, შემდეგ უკვე თავად გახსნა ეს ყუთები, გადააკეთა კიდე მაჩვენებლები და უთხრა, არა, არ მოიგე, ახლა წააგე არჩევნები, ჩვენ მოვიგეთო და ამას ყველაფერს არავინ გაუტარებს. ბატონო გოჩა, სააკაშვილის ეფექტზეც მინდა გკითხოთ, ვიდრე დავასრულებთ გადაცემას და არც ისე ბევრი დრო დაგვრჩა. მიხეილ სააკაშვილმა რა როლი ითამაშა ამ არჩევნებზე? მისი დაპატიმრება შეძლო შესაბამისმა უწყებებმა ერთი დღით ადრე, ხო, 12 საათით ადრე არჩევნებამდე? იყო თუ არა ეს ფაქტორი გარკვეულწილად გადამწყვეტი, ვის აძლევდა ხელს და ვის აზიანებდა მიხეილ სააკაშვილის ჩამოსვლა ქვეყანაში და შემდეგ უკვე როგორც განვითარდა მოვლენები? არჩევნების პოლარიზება და აი ეს ორპოლუსიანობა ისეთი თემა იყო, რომელიც კარტიც რამოდენიმეჯერ გაათამაშა ქართულმა უცნებამ და ნაციონალურ მოძრაობამ და ეს პროცესი ისე მიდიოდა, რომ თითქოს და მათ ისინი აღმოჩნდნენ საშიშროების წინაშე, რომ საქართველოს მოსახლეობა მორიგჯერ ამ მახეში აღარ გაებმებოდა, აი ამ პოლარიზების მახეში არ გაებმებოდა, მათ უნდა მოეფიქრებიათ რამე დამატებით კიდე, რომელიც უფრო მეტ სიმძაფრეს შესძენდა ამ პროცესს და სწორედ ეს იყო გარიგება, იყო სააკაშვილის აქ ჩამოყვანა, ეს იყო ხელისუფლებასთან და არა მარტო ხელისუფლებასთან გარიგება წინააღმდეგ შემთხვევაში. ახლა ნუ რა ვიჯერა იმისა, რომ სააკაშვილი თუნდაც იმის მოლოდინი რომ ქონოდა, რომ დაახლოებით ერთ წელს მაინც, ძალიან ცუდ შემთხვევაში, უარეს შემთხვევაში ერთ წელს მაინც გაატარებდა საპყრობილეში, ის დამერწმუნეთ, რომ აქ არ ჩამოვიდოდა. ეს არის გარიგება, მას აქვს გარანტიები მიღებული იმისა და პირველ რიგში ქართული ოცნების მესვეურებიდან, რომ ის სულ მარე დატოვებს საპყრობილეს. ამის შესახებ ჩვენ ვსაუბრობდით კიდეც ქალბატონმა ირმა ინაშვილმაც ისაუბრა, ეს იყო გარიგება, რომელმა გარიგებამაც აი უფრო მეტად გაამძაფრა ის თემა, მაგრამ ბატონო სააკაშვილის მომხრე ვინც იყო, მათ მეტი სტიმული მიცა ქართული ოცნებასთან დაკავშირებით, აი 2018 წელს პატრიოტთა ალიანსმა რომ იზრუნა, რომ ის აქცია ჩამოეტარებინა, ორი კანდიდატი იყო სულ და როდესაც დავაზვიეთ ნაციონალური მოძრაობის კანდიდატის პრეზიდენტად მოსვლა და ამას უთხარი, თუ არის თავისთავად ცხადია იმ წისქვილზე დავასხით, ცხალი რასაც ჰქვია ქართული ოცნების კანდიდატის გაპრეზიდენტება, ხო, ანალოგიურად ვინც მხარს არ უჭერდა ქართულ ოცნებას, მაგრამ კატეგორიულად მიუღებელია ნაციონალური მოძრაობა, მისთვის სააკაშვილისთან დაკავშირებული ამ ეპიზოდით, რომ შემოვიდა და დააპატიმრეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, უფრო მეტად მიიყვანა არჩევნებთან და უფრო მეტი საშუალება თან ამის გადავიდა ყურადღება მთლიანად სააკაშვილზე, იმ საპყრობილეზე, ასე შემდეგ და ამით მეტი საშუალება მიეცათ გაყალიბების და მანიპულირების. ბატონო გოჩა, გარიგების და გარანტიების სცენარზე, ვერსიაზე საუბრობთ თქვენ. მე მინდა შეგახსენოთ თქვენს და მაყურებელსაც, პრეზიდენტი, რომლის უშუალო პრეროგატივაც არის შეწყალება პატიმრების, ამბობს, რომ არ შეიწყალებს მიხეილ სააკაშვილს არასდროს და არავითარ შემთხვევაში და მან სად არის ემოციურად გამოხატა თავისი ბრაზი მისი ჩადენილი დანაშაულების გამო, ირინა ენქიძის თვალები მახსოვს თქვა. პრემიერ-მინისტრი თითქმის ყოველ გამოსვლაში იმეორებს, რომ მიხეილ სააკაშვილის შეწყალებას ვერ აიძულებს ქართულ ოცნებას
ვერავინ დედამიწის ზურგზე და ამას იმეორებენ პარტიის სხვა ასე ვთქვათ მოწინავე პოზიციებზე მყოფი წარმომადგენლებიც. Რა გზებს მონახავს ქართული ოცნება? ნიკამელიას შემთხვევაში ეს იყო ვთქვათ შარმიშელის დოკუმენტი, უგულავას და ირაკლი ოქროაშვილის შემთხვევაში ეს იყო პოლიტიკური გარიგება სხვა საკითხების სანაცვლოდ, დიახ, გვახსოვს ძალიან კარგად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ambobend romar sheiqalben, magram me politikuri mizanshetsoniloba gamochindeba kholme. Am shemtkhovashi sheidba is iqos chartelobis mdgomareoba tu saejqot daqebuli kampaniya, rodisats episkoposebi ghiat gamokhataven politikur pozitsieps. Tanats religiuri motivebit da tanats tsukhva rom itsav shekhseneba, magram avizqdebat rom Mikhail Saakashvili isetive damnashavia rogorc tskhvebi da amdeni episkoposi verchaudeba amden patimars tavdebshi. Is mechanism of რომლითაც მე ვერ გეტყვით ზუსტად რომელი მექანიზმი იქნება გამოყენებული და თან არცეც არ გამოვრიცხავ რა თქვენ ჩამოთვალეთ იმიტომ რომ ამის ნათელი მაგალითები ჩვენ გვაქვს დღეს მაგალითად ეხლა როცა პრემიერ-მინისტრი ამბობს რომ ქართული ოცნებას ვერავინ ვერ აიძულებს შეიწყალოს სააგაშვილი თუ შეწყალებაზე ვსაუბრობთ შეწყალების საკითხი და საჭე ხელთუბყრია მარტო President, President შეუძლია შეიწყალოს ან არ შეიწყალოს. Პრეზიდენტისგან არაერთხელ მოგვისმენია ჩვენ სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებით, რომ ის არ გააკეთებდა ამას, მაგრამ შემდეგ გაუკეთებია. Ამიტომ არ გამოვიცხავ რომ ერთი მექანიზმი შეწყალებისა იყოს. Არ გამოვიცხავ იმასაც, რომ პარლამენტმა თავადი ამნისტიის შესახებ ამინისტრება მოახდინოს. Არ გამოვიცხავ იმას, რომ თუნდაც ავადმყოფობის მოტივთან დაკავშირებით ან ისევ და ისევ ხელისუფლებისგან მართულ პროცესებად და მე უფებთან დაკავშირებულ საკითხებს რომელზეც თქვენ ახლა საუბრობდით არ გამოვიცხავ რომ აი ეს მექანიზმი ამოქმედდეს ან უკრაინის მხარე იყოს როგორღაც ინიციატორი ამ საკითხებისა სხვადასხვა მექანიზმები არსებობს ერთი ცხადია რომ დიდხანს სააკაშვილს არავინ გააჩერებს საპრობილეში და ეს შეთანხმებულია ქართული ოცნებასთან და ქართული ოცნება იზრუნებს თავად ამაზე ამიტომაც ჩამოვიდა ეს გარანტია ეს არ მოხდებოდა ხალხო არ მოხდებოდა ანუ მას რა ქონდა ქონოდა გარანტია რომ ციხეში არ მოუწევდა დიდხანს თუნდაც 6 წელი კი არა თუნდაც ვაი ძალზე უარეს შემთხვევაში გვარსებობს როდესაც ასეთ რისკზე მიდიხარ რომ რაღაც გაუთვლელ აი ეს გაუთვლელ იმას კი არა რომ 6 წლით მოგიწიოს საპრობილეში ყოფნა ერთ წლამდე მადითაც რომ დაეშვა მას რომ შეიძლება რა შეიძლება რაღაც 1%-იანი მაინც შანსი არსებობს იმისა საპატიმრო შედა ისეთ პირობებში შეიძლება ბევრ არაპატიმარ ადამიანს არ ქონდეს ქვეყანა. სასტუმრო აქვს პრაქტიკულად რუსთავში მოწყობილი მესამე პრეზიდენტს, ვიზიტორები არაკლია, მომკითხველები არაკლია და ყურადღებასაც არ უჩივს. ა საინტერესოა, იმიტომ რომ ამ ციხეში აწამებდნენ მის დროს პატიმრებს და ბევრი ასეთი რესპონდენტი ყოლია ჩვენს. ბატონო გოჩა, მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლების შემთხვევაში როგორი პოლიტიკური ვითარება გვექნება? რას შეცვლის თავისუფალი მიხეილ სააკაშვილი ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში? Და მე დავამატებ ბატონო დიახ, დავამატებ საზოგადოების რეაქციას, აი რაც ან იმ ჩამოთვალა ხელისუფლების შეფასებები, ეს ხომ ადამიანებს არ ავიწყდება და ალბათ ირაკლი ღარიბაშვილმაც და სხვებმაც იციან საზოგადოების უმრავლესობის განწყობა, როგორია მესამე პრეზიდენტის და ამ პოლიტიკური გუნდის მესამართი. თუ კი დაუშვებენ ისინი, რომ მიხეილ სააკაშვილი ციხიდან გამოვა და ამაზე თქვენ საუბრობთ, რომ ეს დაშვება არსებობს, მაშინ როგორ ცხოვრობენ მშვიდად ქართული ოცნების წარმომადგენლები პირველ რიგში? რაკაც ახლა ქართული ოცნების სურვილი არის რომ ხელისუფლების გადაბარება მოხდეს, ჯერ რაღაც ორ ხელისუფლებიან რომის მომენტი კონდეს, შემდეგ უკვე ქართული ოცნების სურვილია თუ ქართული ოცნებასაც ასურვილებენ ამ სურვილებს? არა, მე ვიტყვი რომ ქართული ოცნების შეიძლება ადამიანს ხელისუფლებაში ყოფნა აღარ უნდოდეს, თან ასეთი ქართული ოცნების სურვილი თავისთავად ცხადია იყოს თავად ხელისუფლებაში და იცის რომ ხელისუფლებაში ყოფნის გასაღები ერთადერთი არის რომ თუ ძირითად ოპოზიციურ ძალად როგორც ის უწოდებს იქნება ნაციონალური მოძრაობა რომელთანაც ჯერ ამოუწურავია ემბოროტებებზე საუბარი რომელზეც შეიძლება ქართულმა ოცნებამ მიანიშნოს რომ შენ დროს ერთ ხდებოდა და მე ჯერ მაგდენი ბოროტება არ ჩამიდენიაო მაგრამ რასაც ჩვენ გადაბარების პროცესს ხედავთ ეს ხალხ ქართული ოცნების თავად უნიათოქმედებებმა მისმა სხვადასხვა საკითხების მიმართ დამოკიდებულებამ გამოიწვია ქართული ოცნებას თავისთავად ცხადია გარკვეულწილად დააძალეს ეს პროცესი
გარკვეული სურვილები ქონდა ოპოზიციურ სპექტრში ყოლოდა, ეს ოპოზიციურ ძალად ყოლოდა, მაგრამ ეხლა გამოდის ისე, რომ ნაწილობრივ გადაბარება უნდა მოხდეს და როგორღაც ჩაფიქრებული არის ის, რომ შუა უნდა გაიკრიფოს, ეს ტერმინებიც მოგვისმენია ჩვენ, ხო? არ უნდა არსებობდეს ნაციონალური მოძრაობის და ქართული ოცნების გარდა რომელიმე პოლიტიკური ძალად, ცვლიან ისინი, რომ ეხლა გაიყოფენ ამ მუნიციპალიტეტებში როგორღაც ძალაუფლებას, ამის შემდეგ უკვე საპარლამენტო არჩევნების დროს იქაც ერთი არჩევნების შემდეგ თქვათ, ერთი პოლიტიკური ძალა იქნება მართველ ძალად, მეორე არჩევნების დროს მეორე ძალა, თუ არა და საერთოდ იმაზე საუბრობენ კიდე, ხედავთ რომ ეხლა კოალიციურ მთავრობაზე და ამ დროს უნდათ რომ სხვა პოლიტიკური პარტია საერთოდ არ არსებობდეს, პრაქტიკულად არ არსებობდეს და თუ კოალიციურ მართველობაზე იქნა საკითხი, ესე იგი ამ ორი პარტიის თანაარსებობაზე უნდა ვისაუბროთ ისევ და ისევ, მაგრამ მე ვფიქრობ რომ საქართველოს მოსახლეობა თანდათან უფრო მეტად მძაფრად შეიგრძნობს იმას, რაც ხდება დღეს რეალურად, უფრო მეტად ათვისნობიერებს რასთან აგვაქვს საქმე და შესაბამისი პასუხიც იქნება საქართველოს მოსახლეობისგან. თავისთავად ცხადია ჩვენს ამასთან დაკავშირებით ჩვენი ინიციატივები გვექნება და მე ვფიქრობ რომ ჩვენ მივაღწევთ იმას, რომ როგორღაც ეს გეგმა ჩავშალოთ. ეს გეგმა არსებობდა ჯერ კიდევ 2018 წელში, როდესაც პრეზიდენტად, რადგან ერთჯერადად იყო პრეზიდენტის არჩევნები და ბოლო არჩევნები იყო, სურდათ რომ ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი გაეყვანათ ქართულ ოცნებას და ჩვენ ეს ფაქტობრივად ჩვენ ჩავშალეთ ეს გეგმა მაშინ და სასწორი გადავწონეთ ქართული ოცნების კანდიდატის სასარგებლოდ. დღეს ახლა უფრო მძლავრი მცდელობა არის ამისა, გარკვეულწილად უკვე გამოვიდათ კიდეც, რადგან მეორე ტურები აი ამ 20 მუნიციპალიტეტში არსებობს, მაგრამ ფიქრობ რომ სრულად ამ ფიქს, ამ ოცნებას, ქართული ოცნებისას ასრულება არ უწერია, იმიტომ რომ ისევ მძლავრად არსებობს პატრიოტთა ალიანსი, ისევ ყარია ჩვენი ამომრჩეველი და ჩვენ აი თქვენს ბზანეთ რომ ჩვენი ამომრჩეველი ძალზედ ყარია და მარტო თქვენ არ ამბობთ ამას და მე არ ვამბობ ამას, ამბობ და თუნდაც ის საერთაშორისო ორგანიზაციები თავის კვლევის დროს, როდესაც კვლევის შედეგებს აცხადებდნენ, იქვე აღნიშნავდნენ რომ საქართველოს პატრიოტთა ალიანსის ამომრჩეველი იყო ყველაზე მეტად ყარად ჩამოყალიბებული თავის პოზიციაში და ყველაზე მეტად ყარი იყო. ამიტომ ჩვენ გვაქვს იმედი ისევ ჩვენი მოსახლეობის, ჩვენი მხარდამჭერების, ჩვენი პრინციპული პოზიციის და გვეყოფა ჩვენი ის ძალა, რომ აღვკვეთოთ აი ეს დანაშაულებრივი დარიგება კიდე. მასშტაბი ძალიან დიდ როლს თამაშობს, ხომ ბატონო გოჩა? აქციების მასშტაბი აი სიტუაციის გარდატეხისათვის და წრის გარღვევისათვის. რა თქმა უნდა, ეს სხვაგვარად არ გამოდის. ჩვენ ყავს ხელისუფლება, რომელსაც ეს მისმართო ძალზედ ბევრი ადამიანი ერთად როცა არის შეკრებილი ისენა და დამატებით საერთაშორისო თანამეგობრობის ზეწოლა. აი მხოლოდ ამ ორ ფაქტორს გარკვეულწილად უწევს ანგარიშს ქართული ოცნება, სხვას არ აქვს. მაგრამ კი არ ვთქვა, პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე ამბობდა რომ სახელმწიფო დეპარტამენტის რეკომენდაციები იყო მათთვის სახელმძღვანელო. დღეს ამბობენ რომ ქვეყანას მართავს ქართული ოცნება და არა საერთაშორისო პარტნიორები, ევროპარლამენტარები ან ამერიკელი სენატორები. ამას ღიად ამბობენ. არის თუ არა შესაძლებობა გაჯიუტდეს ქართული ოცნება, გაუჯიუტდეს საერთაშორისო პარტნიორები? რა თქმა უნდა, გარკვეული სიჯიუტე ქართულ ოცნებას ექნება, მაგრამ ეს სიჯიუტე დიდხანს ვერ გაგრძელდება და გადამწყვეტი ვერ იქნება, იმიტომ რომ ესენი ის ადამიანები არიან, რომელსაც აი რაღაც პრინციპებისადმი ერთგულება არ აქვს. მე ხშირად მითხავს, რომ ეს არ არის პოლიტიკური ძალა ქართული ოცნება, ეს არის ადამიანთა ჯგუფი საკუთარი კეთილდღეობისათვის, ხელისუფლებაში მოსული ადამიანთა ჯგუფი, რომელიც არ დაგიდევენ არც მოსახლეობის ყოველდღიურ დღეს და არც ქვეყნის ყოველდღიურ დღეს. ამიტომ ასეთები სულ მალე დაასრულებენ. ჩვენ არაერთხელ გვინახავს მათგან ესეთი გამონათქვამები, რომ ხან თითქოს და დეპარტამენტის დავალება არის, საშინაო დავალება და სახელმძღვანელო დოკუმენტი, შემდეგ რომ რამოდენიმე სენატორის ნათქვამი არაფერია, მოვისმინეთ იცით, რომ სესხზე უარი ვთქვითო, როდესაც არავინ აძლევდა და ცოტა ხნის შემდეგ 10ჯერ უარესი პიროვნები უფრო მეტი სესხე აიღეს და ასე შემდეგ. ამიტომ ეს ყველაფერი გვინახავს ამათგან ნათქვამი, შემდეგ იმ ნათქვამისგან გასვლა და საპირისპიროს კეთება ანალოგიურად მოხდება. ეხლაც ჩვენ შევძლებთ იმას, რომ როგორღაც ქართული ოცნებაც და ნაციონალური მოძრაობაც პოლიტიკური მართველობიდან, ქვეყნის მართველობიდან გავისტუმროთ.
ეს დასაბამს მიცემს უკვე ქვეყნის უკეთეს ხვანინდელ დღეს. მადლობა ბატონ გოჩა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. ამოიწურა ღამის სტუდიის დრო საქართველოს პატრიოტთა ალიანსის აღმასრულებელი მდივანი გოჩა თევდორაძე საუბრობდა 50 წუთის განმავლობაში. ანიკი კნაძე და თამთა როკავა ვიყავით თქვენთან ერთად. მადლობა ყველას, ვინც გვიყურებდით და გვისმენთ. ნახვამდის.